გესმის რომ ძალიან ცირედ არის დარჩენილი პარლამენტის მუშაობის დასრულებამდე და შესაძლებელია რომ სრულყოფილი საკანონმდებლო წინადადებების ინიცირება ვერ მოხერხდეს, მაგრამ თუ არის რაღაც ისეთი ტიპის პრობლემები, რაზეც შეგვიძლია ახალი მუშაობის დაწყება, ამას ნახავთ უშუალოდ შეხვედრის მიმდინარეობისას. საპარლამენტო უმრავლესობა, მათ შორის რესპუბლიკურმა პარტიამ, მხარი დაუჭირა იმ ცვლილებებს, რომელიც მიზნად ისახავდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს პოლიტიკური გავლენისგან გათავისუფლებას, თქვა ამ შემთხვევაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში აღარ არიან პარლამენტარები და ასე შემდეგ. თუმცა, როგორც ჩანს, ეს ცვლილებები საკმარისი არ იყო.